Çünkü galiba o da bu titkisa. Mesela zaten düşünüyorum tarihi çöz soru başı, çöz soru başı bir anda. Mesela tarihi romanist adlı bilim sahip tutmak çöz. Ne otkut soru romanı muşağıbis da muvazıbis at senes. Galeria დაარსდა როგორც galeria hobby და ასე იცნობდნენ მას 17 წლის მანძილზე. ვინაიდან თავიდან ეს ყველაფერი hobby როგორც hobby ისე დაიწყო. მაგრამ მე ჩვენი galeria-ის ლოკაციის შეცვლასთან ერთად ჩვენ გადავარქვით უკვე galeria-ს, იმიტომ რომ ეს დიდი ხნის პროფესიონალური galeria იყო და სახელწოდება შეეცვალა და გახდა galeria Vanda. და ჩვენ ვართ უკვე საკუთარ სივრცეში, საკუთარ საგამოფენო დარბაზში და ვართ აბსოლუტურად თავისუფლები იმაში, რასაც ვაკეთებთ. ჩვენ გალერეამ ძალიან ბევრი რაღაცა მოახერხა. პირველად მიიღო მონაწილეობა საერთაშორისო галереების ფესტივალში ანკარაში საქართველოსთან პირველმა ქართულმა галереям, სადაც მიიღეთ გრან-პრი. პირველად წავედით ბერლინში, ბერლინის საერთაშორისო галереების ფესტივალზე. მე გავაგზავნეთ ჩვენ შეერთებულ შტატებში მოღვაწეობა, ქონდა გამოფენები მსოფლიო სავალუტო ფონდში, ვაშინგტონში, ბოსტონის საერთაშორისო არტ ფესტივალი. მიიღეთ მონაწილეობა Art Expo ნიუ-იორკში, Art Basel მაიამიში. ანკარაში გამარჯვების მერე 96-ში ჩვენ წავედით ბერლინში, სადაც მიიღეთ მონაწილეობა მესე ბერლინში და ამავე წელს მე მომიწია გამგზავრება შეერთებულ შტატებში, სადაც ჩვენ გავაგზავნეთ ჩვენი галереის მოღვაწეობა. ეს ფაქტიურად მეორე ბრენჩი იყო, მეორე ფილიალი იყო ჩვენი галереის, რომელიც მოვაწეობდა შეერთებულ შტატებში, სადაც მე მქონდა წაღებული ძალიან დიდი რაოდენობა ნამუშევარი, 100-ზე მეტი ნამუშევარი და მსოფლიო სავალუტო ფონდში ვაშინგტონში გავაკეთეთ პირველი რეტროსპექტიული გამოფენა. ამავე დროს ჩვენი галерея აქ აწყობდა უამრავ გამოფენებს თბილისში. შარშან მაგალითად ჩვენ ძალიან საინტერესო გამოფენა გავაკეთეთ დოხაში, კატარში, რომელიც იყო მოწყობილი შეიხან უზას მიერ დაარსებულ ფონდში, კატარა Art Village Katara Foundation. ჩვენ წაყვანილი ყავდა სამი მხატვარი და ისევ აჩვენეთ 6 ფერწერის ნამუშევრები, 68 ტილო და ერთი მოქანდაკის გია ჯაფარიძის 10 ქანდაკება. ეს იყო პირველი რეტროსპექტიული თანამედროვე ქართული ხელოვნების გამოფენა დოხაში. ნიუ-იორკში ჩვენმა галереям აღმოაჩინა ძალიან ბევრი საინტერესო ახალი სახელები, ახალგაზრდა უმჭერესი მხატვრები და ძალიან დიდი მადლობა უნდა უთხრა მათ, რომ გვანდეს თავისი ნიჭი, თავისი მომავალი ფაქტიურად მოგვანდეს ჩვენ და ჩვენ იმედია არ გაუცილებლად იმედია.
მე მინდა გავიხსენო პირველი გამოფენები, სულ პირველი გამოფენა, რომელიც ჩატარდა ჩვენს მიერ ნაქირავებ ქარვასლის დიდ დარბაზში, სადაც ძალიან დიდი სპექტრი მხატვრების იყო წარმოდგენილი და ზუსტად აი ამ გამოფენამ გვიბიძგა იმისკენ, რომ ჩვენ გავგრძელებინა აი ამ სფეროში მოღვაწეობა, ვინაიდან ჩვენ მივხვდით, რომ ეს ძალიან საჭირო იყო იმ დროს საქართველოსთვის, ჩვენი საზოგადოებისთვის და ასევე მხატვრებისთვის. ძალიან ხშირად აი ამ გაყინულ, ჩაბნელებულ დარბაზებში ჩვენ გვიწევდა გამოფენების გამართვა სანთლის შუბზე. სანთელიც კი არიშოვებოდა და ჩვენ მეგობრებს მოქონდათ სახლიდან სანთლები და თითო ნამუშევრის ქვეშ თითო სანთელს ვანთებდით. და ეს ყველაფერი ქმნიდა რაღაც განსაკუთრებულ განწყობას. ძალიან ხშირად ხალხი ვერ ხვდებოდა რატო ანთია ეს სანთლები, იმიტო კი არა და ეგონათ, რომ ჩვენ შეგნებულად ვქმნიდით აი ამ განსხვავებულ და ძალიან სადღესასწაულო განწყობას აი ამ სანთლით. მაგრამ ჩვენ კი ვიცოდით, ნამუშევრები თითქმის არ ჩანდა, მაგრამ განწყობა, ის აურა, რომელიც სტრიალებდა იქ აი ამ შესანიშნავი მხატვრობის გამო, ეს ყველაფერი არაჩვეულებრივ შედეგს გვაძლევდა. ეს იყო ერთ-ერთი პირველი კერა, სადაც ადამიანებს შეეძლოთ მოსვლა და დამტკბარიყვნენ ხელოვნებით და ის არაჩვეულებრივი ენერგეტიკა და სითბო, რომელიც მოდიოდა ამ შესანიშნავი ნამუშევრებიდან, რომელიც ჰქონდა ხოლმე წარმოდგენილი, ყოველთვის სტიმულს აძლევდა ადამიანებს აი ამ უმძიმეს პერიოდში. იყო ძალიან ბევრი სირთულე, ძალიან ბევრი დაბრკოლება. ჩვენ გალერეა დავაარსეთ აბსოლუტური ნულიდან. გამოცდილებაც არ გვქონდა, არც სახსრები, არც შესაძლებლობა არ გვქონდა. ჩვენ თვითონ ღებავდით კედლებს დარბაზებში, ჩვენ თვითონ ვარემონტებდით იმ სივრცეებს, სადაც ვაწყობდით გამოფენებს. და ეს ყველაფერი ცარიელ ენთუზიაზმი, მოგეხსენებათ, რომ იმ წლებში რა თქმა უნდა ნამუშევრების გაყიდვაც ძალიან რთული იყო, მაგრამ მე ვფიქრობ, ზუსტად ამ ენთუზიაზმმა, აი ამ სიყვარულმა ჩვენი საქმისადმი ემან გაგვაძლებინა ამდენი წელიწადი და მოგვიყვანა დღემდე. ანუ ის სირთულეები, ის დაბრკოლებები, ეს ყველაფერი იყო საწინდარი შემდეგი მომავალი წარმატებების, მომავალი გამარჯვებების. არაერთმა მხატვარმა დაიწყო თავისი კარიერული სვლა ჩვენი გალერეიდან და დღეს უკვე მსოფლიოში ცნობილი მხატვრები გახლავთ. მე ძალიან ვამაყობ ამით, რომ ჩვენ რაღაც პატარა წვლილი მაინც მიგვიწევს აი ზუსტად მათ ჩამოყალიბებაში და მათ პოპულარიზაციაში, როგორც ძალიან საინტერესო მხატვრების. და დღესაც ჩვენი გალერეა აგრძელებს ძალიან საინტერესო ახალგაზრდების ძებნას, მათ ხელშეწყობას. არაერთი საქველმოქმედო გამოფენაც ჩაგვიტარებია, არაერთი მხატვრისთვის გაგვიმართია ხელი. ისევე როგორც ეს ყველაფერი არის ურთიერთთანამშრომლობა და ურთიერთობა, ისევე როგორც მათი მონაწილეობა და მათი ნდობა ჩვენი გალერეის მიმართ, მათი ერთგულება იყო საწინდარი ჩვენი წარმატებისა. ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი საზოგადოების თანადგომა და ერთგულება და რაც თავარია სიყვარული ხელოვნებისადმი, რომ არა ჩვენი საზოგადოების თანადგომა, რომ არა იგივე მასმედიის, რომელიც ყოველთვის დიდი სიხარულით აშუქებდა და აშუქებს ჩვენს გამოფენებს, ჩვენს მოღვაწეობას, ალბათ ჩვენი წარმატება არ იქნებოდა სრულყოფილი. Thank you.
Thank you.